Finansa Saministro Sagamozebo Samsakhurma Qalbi Dokumentebis Damamzadebleblebi Daakava Kutaishi Mtskhovrebma Individualurma Metsarme Irakli Maghlapheridze Mokhalakes 40000 laris ghirebulebis Sakonelze Qalbi Zednadebi Gamouzera Sanatslot ki 500 lari aigo Aqvanelia SHPS Kedaris Oris Tanamshomali Mamba Abesadzets Romomats Ert-Erti Organizatsiis Sakhalze Qalbi Angarish Faktura Damzada Da Krtamis Sakhit 300 lari aigo Daakavebulebs 2-dan 4 tslamde Patimroba Emokhrebat Ki Poşet gidiyor, şöyle adam güzel. Ağır bir bolu. Ağır ha. Bu mars, გამოძიება ამ პირების მიმართ მიმდინარეობს საქართველოს ფისკლის სამართლის კოდექსის 200 მუხლით, რაც სასჯელის სახით თვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 2-დან 4 წლამდე.